ყველას ჩვენ ვითამაშებთ Minecraft-ს, ოღონდ დამალე ბლოკებს რა, ესეთ მაპზე დაგვთვარიალებთ მერე. ეს ვიდეო ავიდეს 50 ლაიქზე, რატი მიესალმე. ჩვენთან ერთად არის რატი? ხო, მოკლედ, ავიღეთ ეხა ნივთებს. ავიღოთ ნივთები, რატი შენ ახარ შავი, მე ვარ ესა რა ქვია? წითელი. წითელი ერთი სტაკი ბლოკები უნდა დავმალოთ რა. ხო და ეხა დალიე ესენი და ხუთი წუთი უნდა მალოთ ბლოკები და მერე ხუთი წუთი უნდა ვიპოვოთ ბლოკები და ვინ უფრო მაღალ იმას ააშენებს, აი ესე რა, ის არის გამარჯვებული რა. აი, კაი. 3 2 1. მოიცა, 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 მოიცა. ხო. ბევრი ბლოკები უნდა დავმალოთ თუ ერთი? არა, ბევრი ბლოკები უნდა დავმალოთ და ვინც უფრო ბევრ ბლოკებს მოაგროვებს, მე მაგალითად შენ ბლოკები უნდა მოაგროვო და შენ ჩემი უნდა მოაგროვო ვინ უფრო ბევრ ბლოკებს მოაგროვებს, ანუ ვინ უფრო ბევრ ბლოკებს მოაგროვებს და ესე ვინც ავა ყველაზე მაღალზე, ის არის გამარჯვებული რა. აა, კაი. 3 2 1, ხუთი წუთი. წავედით. აი იქით უნდა ვიპოვოთ, წავედით, წავედით. უნდა დავმალოთ უფრო სწორედ იქით. ეხა ეს იმას ვფიქრობ, ვერ მინახავს. აი ამ ხელა სახლში უნდა დავმალოთ. და იმედია მოვიგებ. წავედით, წავედით. რატო დამარტყი, აი ეს. აჰა, აქეთ, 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 აქეთ. აქეთ რა ხდება? აჰა, ეხლა სად წავიდეთ? აუ, აქ ის რო იყოს. ხო, რატი, კიდე ერთი რაღაც დამავიწყდა მე თქო. მომტვრევ არ შეიძლება არაფრის რა. აა, კაი. და ისა ჩესტში ჩალაგება კიდე. კაი. აჰა, აქეთ, აქეთ, აბა, აქეთ ავიდეთ, რა ხდება? ვა, რა გავაკეთე? რატი კარები ღია დაგრჩა? ყველა კარი ღიაა. დაგრჩა. რა? კარები ღია დაგრჩა. ყველა კარი ღიაა თქო. აა. იმედია არ იპოვ, იმიტომ რომ ძალიან ადვილ ადგილებში მაქვს დამალული და ვახ. აუ, ეს შემთხვევით დავდგე და იმედია მაპატიებთ. ეხლა აი იქ ვერ დამნახავს, იმედი მაქვს. ორი ცალი აქ. აუ, რატო ჭედავს ესე ძალიან მაინკრაფტი? აჰა, აქეთ, აქეთ. აჰა, შენი შავებია, ხო? ხო. კარგი. ჯერ რო იპოვი, არ მოტეხო, დატოვე ეგრე. ჩემ ბლოკს. ეგეთ რა ხდება? აუ, ეს ხო, ხუთი წუთი იმაშვებით მალავთ. აქეთ რა ხდება? ეს რა ადგილია? არ ვიცოდი ეგ ადგილი. იქეთ რა ხდება, აბა? რატი 13 დაგვრჩა? 10 წამი? ხო. გავიდა. ეხლა იცი რა ვქნათ? რადგან ვერ დავმალეთ ყველა ბლოკები, ყველა ბლოკები სადაც ახარ, აღარ გაინძრე. მანდ მიყარე რა ყველა ბლოკები. აა, კაი. სადაც ახარ, იქ მიყარე. აუ რა, აუ მე რამდენი მაქვს? კაი, წავიდა? დაიცადე? ერთი წამით. დაიცა, გამოვიდე. მოკლედ დავალაგეთ ყველა ბლოკები, რაც დაგვრჩა 55 ცალი დამრჩა მგონი მე და ერთ ადგილზე მივყარე და ეხლა ჩავრთო დროს და 3 2 1 წავედით. ეხლა უნდა ვიპოვოთ ბლოკები, შეგვიძლია მომტვრევა. აქ ხო რაღაცა რა არა მგონია. აქ აღარ გვინდა ისინი პოუშენები და რაღაცეები და რაღაცეები. აუ, აუ, ვიპოვე უკვე ეს. ეს ვიპოვე ბიჭო, რა ქვია. აჰა. ისე რო იცოდე ერთი წუთი გავიდა. აქ. სად დამალე? აუ, ვაფშე ვერ პოულობ, ბრატი, რა სად დამალე? რატი, რამდენი გაქვს? მე მაქვს ოთხი ცალი. მე ოთხი. მე მართლა გეუბნები. მე კი შენ მატყუებ. პრინციპში იქით არა. ბიჭო, სახლს გაცდი? არა, სახლში ვარ. ანუ იქით რო არის კიდე ადგილი რაღაც. არა, მარტო სახლში დავმალე. არა და იქით კაი ადგილია. შენ დამალე იქ? არ ვიცი, ვნახოთ შეიძლება. არ ვიცი, არა. აქ ვიყავ, აი. აა. ბიჭო, წუთი ნახევარი დაგვრჩა და ჯობია. აუ, რატი ვე? ერთი წუთი 45 წამი გადა. 30 წამი დაგვრჩა. 10 წამი დარჩა და აზრი არა აქვს მე მგონი. მე დავიკავებ ეს ცხად. ჯო, გავიდა. წავედით ჩვენ ადგილზე. ეხლა უნდა ავაშენოთ რატი და ვის უფრო მაღალი იქნება, ის არის გამარჯვებული რა. 3 2 1 გვერდი გვერდი. მოდი აი ეგ. მოიცა. წავაგე. დაიცა. გონი წავაგე. აბა მიდი ჰა. ე. აუ, აგ არ ითვლება. არ ითვლება. ეგ არ ითვლება. ეგ არ ითვლება. ეს პირველი ეპიზოდი იყო და ვნახოთ მეორე ეპიზოდში ვინ გაიმარჯვებს. კაი, მოკლედ ნახვამდის და შეგხვდებით მომდევნო ვიდეოში. ეს იყო პირველი ეპიზოდი, მოიგო რატიმ ერთი ცალი ბლოკით და ვნახოთ მეორე ეპიზოდში ვინ მოიგებს..